Ferzi a găsit niște noi artefacte. Dacă am să te obișnui am băut iar aristrom să cartușii damu îi depun băstanerita, dar am adresat băstanerita gazdelii te câte holdingi eta opriu. Da, mutmuzir băstanerita slăbia partenerii smate pisesat slăblopi pisesat gazdelista. Orieta se excesele te te câte schemat genopeși. Cine va companie te câte tracking de băsii romelit saturi tu automobile pisesatuis. Da, autobuse pisesat armobil genman brand smant să cartușii exclusiv de armobil. Am tânem schimbat vid holdingi. Pirolit armat genopa caucasis regiunii romelit premium. Tehnicii de armobil, un scolesi concernis dobis ma poabeșteșlo. Acord gândul tărda este anam șobubam, drăit abziarinda, mi-am dat strâm regiunii și tmeva xerxestrom statusi mi-a gat ce se bămisi. Am azi visa obrept nistu martan pe care berizet tehnicii de tracent pasis directorii și magurita să cumi întilas pirda pire terși pe care magi să nu vit mai tot am strâm să cumi întilas tu biași. Magulom o sorist, să gurt Amazon unde da, vizi cod pierdut lichi sau pare imi tamno bolo, celepși, mantan tânăm și unva gasta care te ca cartul os parc lipsă, oca regiunul urit aromat gen lobat să miret. Magram pierdut etapze, rogori, roi scola peri. Scola peri da, vizi cod pierdut sexuel, tegeta motorci iti tromat escra sot cum dat cut menzi lidam funcționi reps cartul bazar zedam. Arestro star ce uți poti agan vitale badam, gan vitale bazez runa, ho. Ეს კომპანიაც ლების განმავლობაში 2006 წლისთვის უკვე თანამშრომლობდა ისეთ ბრენდებთან, როგორიც არის Bridgestone, ZF, სხვადასხვა საერთაშორისო მომწოდებელი იქნებოდა ეს საცდარიგო ნაწილების თუ სხვა ტიპის წარმოებლები იქნებოდა გერმანული, იაპონური top brandebi în soplio maștabit, da, și să vă amintesc Tegeta Motors Twis, la tpaunda prioritetul ei, o Europol Premium brand, anul tiertopist, am care ba, satul tot tehnic și scutrit. Am azi daim tvoi siți romani, am avut perioadă și edzeb de partners, sacartuelo și e siho idealul lui Tanhuedra, interese bis, mă gram la tpaunda, mă gândesc să ne batrom, am infrastructurul, investiții, მოწყობა ყველა ფრის რომ ესეთი ბრენდის ნდობა მოიპოვო ძალიან ბევრი ძალისხმევა ჭირდება ხო Tegeta Motors საბედნიეროდ იმ მომენტისთვის უკვე ქონდა მზა ინფრასტრუქტურა ქონდა ის მოცემულობა რომელიც საკმარისი აღმოჩნდა მან ის მსგავსი ბრენდის ნდობის მოპოვებისთვის და თანამშრომლობა 2006 წელს ოფიციალურად დაიწყო და შეიძლება ითქვას რომ ამის შემდეგ უკან არც მოუხედავს ხო ანუ ყოველწლიურად სუდი ვარ წინ ყოველწლიურად გვაქვს ზრდა რა თქმა უნდა Tegeta Motors-ის ცენტრალური ფილიალი რომელიც 2008 წელს შენდა არის აღნიშნული სრულად EMA-ის სტანდარტების მიხედვით, ხო დღესაც რო ჩავიდეთ მიხენში და ვნახოთ მანის ცენტრალური ოფისი და შევადაროთ Tegeta-ს ცენტრალურ ოფისს, მიხვდებით რომ ინსპირაცია იქიდან არის აღებული, ხო, აი ავეჯით დაწყებული ვიზუალით სამთავრებული, ხო და ეს არის ძალიან კარგი სინერგიის მაჩვენებელი პირველ რიგში და მიუხედავად იმისა რომ ეს ფილიალი 2008 წელს შენდა მანამდე Tegeta-ს სხვა ინფრასტრუქტურით იყო წარმოდგენილი, მაინც იმ სერვისის ხარისხით, იმ სანდოობით, იმ ადამიანებით პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ საკუთარი პირველ რიგში იმ ადამიანების გუნდია რომელიც ამ საქმეს აკეთებს ჩვენ შევძელით მანთან პარტნიორობის დაწყება და ეს პარტნიორობა წელს ალბათ უმაღლეს ნიშნულზეა რაც კი ოდესმე გქონია. ბექა ის რაც ბარში საუბრისას ვერ მოახერხეთ ეხება Tegeta-ს როგორც მუნიციპალური ტრანსპორტის მთავარ მიმწოდებელს ოღონდ მთავარ მიმწოდებელს მთელ რეგიონში. Გუშინ BMG მათ შორის გაავრცელა ინფორმაცია სომხეთის დედაქალაქის მერის კონკრეტულად სიახლეებზე, რომელიც უკვე იმ სისტემურ დანერგვაზე არის გადასული, ვთქვათ, ბილეთების და სხვადასხვა თემებისა, რაც საფუძველი სწორედ თქვენთან ურთიერთობიდან გამომდინარე აქვს ჩაყრილი. Რა არის ეს სტატუსი, რადგან უფრო სწორად ამ სტატუსის უკან, რა შრომა დგას, ვიდრე აქამდე მოვიდოდით? ამ სტატუსის უკან დგას მრავალი წელი. Romnis განმავლობაში ჩვენ ვავითარებდით ჩვენ სერვის ინფრასტრუქტურას პირველ რიგში მოგხსენებათ რომ Tegeta არის პირველ რიგში სატვირთო ტექნიკაზე ორიენტირებული კომპანია და მანი არის ამ მიმართულებით წამყვანი ბრენდი ხო მსუბუქი ტექნიკის მიმართულებით მხოლოდ რაღაც წლების შემდეგ დაიწყო Tegeta-ს ფოკუსირება ხო სატვირთო ტექნიკის განვითარება ხდებოდა ეტაპობრივად 2006 წლიდან მოყოლებული ხო აი 2010 11 12 წლები და შემდგომი წლები შეიძლება ითქვას რომ ეს სხვადასხვა პროექტებზე იყო ცელად დამოკიდებული, მაგრამ შემდგომ დაიწყო უკვე ესეთი მნიშვნელოვანი ზდები, სადაც ათეულობით ტექნიკის რეალიზაციაზე წავიდა საუბარი, ამას რა თქმა უნდა მოსდევდა სერვის ინფრასტრუქტურის განვითარება და იმ ადამიანების ტრეინინგები, იმ ადამიანების დახვეწა, იმ ადამიანების ცოდნის და რომლებსაც ეს სერვისი უნდა ეკეთებინათ. და ეს ყველაფერი დაგვირგვინდა 2016 წელს, როდესაც Tegeta Motors-მა გამოიმარჯვა თბილისის მუნიციპალურ ტენდერში და თბილისს მიაწოდა 124 ერთეული 12 მეტრიანი CNG ძრავზე მომ
მიემუშავე ავტობუსები, ხო, ლურჯი მანები, რომლებიც თბილისში გადაადგილდება დღეის მდგომარეობით. Ეს იყო პირველი უდიდესი და უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი ჩვენი კომპანიისთვის. Ეს იყო ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი მთლიანად ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც პრემიუმ ბრენდის ავტობუსები შემოვიდა ქართულ ბაზარზე, ხო? მანამდე გახსოვთ ყვითელი ავტობუსები, გახსოვთ სხვადასხვა რეგიონებში არის თურქული წარმოება, არის სხვადასხვა წარმოება, მაგრამ პრემიუმ ბრენდი ისეთი როგორიც არის EMN-ი, პირველად შემოვიდა 2016 წელს. Ну 2017-ში რეალურად დაიწყო უკვე ოპერირება, ხო? Ამ პირველ ნაბიჯს შემდგომში მოყვა უკვე რა თქმა უნდა განვითარება. Რეგიონალური განვითარება. Რეგიონალური განვითარებაც. კი, შემდგომი ყო 91 ერთეული ისევ თბილისში და ამისი, მოდი ეს ვთქვათ, ორგანული განვითარება, რა თქმა უნდა, არის ერევანში წინ გადადგმული ნაბიჯი, ხო? Იმიტომ რომ ჩვენმა სომეხო პარტნიორებმა პირველ რიგში ნახეს ჩვენი გამოცდილება, ხო? ერევანმა გაიზიარა თბილისის მუნიციპალიტეტის გამოცდილება. Აქ იყო ძალიან ბევრი შეხვედრა, ძალიან ბევრი საუბარი მომხარებლის მხარეს, ხო, თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ჩართულობით, მათ შორის მათი გამოცდილების და მათი შეხედულებების, მოდი ესე ვთქვათ, გაზიარება ჩვენი კოლეგებისთვის, რომ ცოდნოდათ რამდენად ეფექტური არის მანი, რამდენად გამართული არის ჩვენი სერვის ინფრასტრუქტურა და ეს ამით მიუდენდომებოდა მეტი, უკეთესი. სომხეთმა მიიღო, სხვა შორის რა თქმა უნდა მეტი იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო ახალი ტენდერი, შარშან ჩატარდა, მიიღეს 12 C-ტიპის ავტობუსი, რომელიც მართლა მომავლიდან ახალი მოდელია. კი, ნამდვილად ახალი მოდელია, მაგრამ ჩვენ გულდა წყვეტილები არ დატოვეთ თბილისში და გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი განახლება, რა თქმა უნდა, რომელიც მომდევნო წელს უკვე თბილისში ჩემოვა 18 მეტრიანი ავტობუსების. სერვისი ახსენეთ და ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ეს. ერთი არის ის, რომ თქვენი პარტნიორობა მანთან იძლევა საშუალებას, რომ უწყვეტად იყოს მოწოდება შეუფერხებლად დათქმულებებში, ამას საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიც არიან ჩართულები, ისინიც არიან სატენდერო დოკუმენტაციაში მონაწილეები კრიტერიუმების დადგენაში და ასე შემდეგ, რაც მიუთითებს იმას, რომ სტანდარტები არის ძალიან ბევრი მხრივ მაღალ თამასაზე გასწორებული. მაგრამ მეორე არის სერვისი, როცა ტრანსპორტზე ვსაუბრობთ, ან საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, რომელიც მაქსიმალური დატვირთვით მუშაობს, ამის უზრუნველყოფა, ხო? Tegeta Holdings-ის შემთხვევაში ყველა ის კომპონენტი, რასაც ეს გაერთიანება თავს უყრის, ბევრი რაღაცის საშუალებას იძლევა. აი ამ სერვისის ნაწილში რამდენად არის მნიშვნელოვანი თავარი, შესაძლოა მხოლოდ ერთ-ერთი კომპონენტი, როცა სერვისით უზრუნველყოფასაც ახერხებს კომპანია. Სერვისი და სერვისის გუნდი არის ყველაზე მნიშვნელოვანი დასაყრდენი, ხო? Რომ არა ეს სერვისის გუნდი, ჩვენ არ გვექნებოდა არც მეორე წარმატება თბილისში, არც ერევნის მუნიციპალიტეტის ტენდერი, არც საომავლო გეგმები, რომლებიც დღეის მდგომარეობით გვაქვს, როგორც მუნიციპალური ტრანსპორტით, ასევე სხვა მიმართულებით, ხო? Ამ სერვისის გუნდის განვითარება დაიწყო 2016 წელს, სულ რაღაც პირველი 8 ადამიანიდან, რომლებმაც გაიარეს მანის გადამზადება მანის სხვადასხვა ტრეინინგ ცენტრებში, რეგიონალურ ტრეინინგ ცენტრებში თუ გლობალურ ტრეინინგ ცენტრებში, მანის უმაღლესი დონის სპეციალისტებთან და ტექნიკოსებთან და აქვე მინდა აღნიშნო, რომ ეს გადამზადება არის ყოველწლიური, იმიტომ რომ მანში ეს ტრეინინგები მინიმუმ წელიწადში ორჯერ ტარდება და ჩვენ ყოველფერს ვაკეთებთ, რომ ჩვენი თანამშრომლები მაქსიმალურად იყვნენ დასწრებული ამ ტრეინინგებზე, ისე რომ ამასთანავე არ შეფერხდეს ბიზნეს პროცესი, ხო? დღეს მდგომარეობით ეს გუნდი მოიცავს უკვე 38 ადამიანს და ეს 38 ადამიანი ციფრებში რომ შევხედოთ, წლის განმავლობაში აკეთებს 21000 ინდივიდუალურ სერვისს, ხო? Tegeta Motors-ი დღეს ემსახურება თბილისის მუნიციპალიტეტის 500-მდე ავტობუსს. ეს ციფრი გაიზრდება მომავალ წელს და გაცდება 600-ს, იქნება 620 ერთეული, რაც ძალიან შთამბეჭდავი ციფრია, ხო? აქ იგულისხმება თან დიდი ავტობუსები, 10 მეტრიანი, 12 მეტრიანი და მომავალ წელს უკვე 18 მეტრიანი ავტობუსები და ეს 21000 ინდივიდუალური სერვისი, ხო, წარმოდგენა რომ შევიქნათ, ნიშნავს, რომ დღის განმავლობაში ჩვენი სერვისის გუნდი ახერხებს 50-60 ერთეული ავტობუსის გამართვას და უკან სამუშაოდ გასაგებია. რაც მოიცავს, რა თქმა უნდა, რაღაც შემთხვევიდან გამომდინარე, როცა ტრანსპორტ გოგოს საქმე შესაძლოა უფრო მასშტაბური ჩარევა იყოს. კი, არის შემთხვევები, როდესაც ნუ თუ სამწუხაროდ ეს არის ავტოსატრანსპორტო შემთხვევა, ამას შეიძლება მეტი დრო დაჭირდეს. არის გეგმიური სერვისები, როგორც არის ზეთების და ფილტრების შეცვლა და არის სხვა ტიპის სერვისები, ავტობუსი შეიძლება მწყობრიდან გამოვიდეს. რა თქმა უნდა, მოულოდნელობები მანის შემთხვევაში გაცილებით უფრო ნაკლებია, მაგრამ ჩვენი გუნდი სრულიად ზადაი, რომ ამას ყოველდღურად გავუმკლავდეთ. ხო, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ავტობუსის დაზიანების შემდგომ ძალიან სწრაფად მოხდეს ამის აღმოფხვრა, რომ მუნიციპალიტეტს ავტობუსი არ დააკლეს და დილის 6 საათიდან განაგრძონ უკვე მუშაობა.
Somxetis bazarze gamochta ukve Mariz autobusebi tkveni mkhridanats ik servisis mitsodebis natselits uzrumelqopili aris da amkhrivat xart aktivrebi samol gegmebshi ra aris rogor gzeldeba erti mkhri Erevanshi satransporto reforma ramdanat ganakhlebadi aris da gegmob tora momolshi amkhriro gaapartot tkveni tkveni shetavazebuli tkvat transporti da meore mkhri Ide ura svelu debit. Mi ar da o sahala parcet cu ochana sa mă gândesc în magra. Cu engan homarari se raib mesiahle, o ahlos mă voi șchei. Ce e atât cum da vart, pirul de șima nisă exclusivul, ca urma de gen lebi sakartolo. Și hoci un sui de sina bigi, ho, e de mașina gaspul de smohta globalul, mata ce tahme bit, ho, ce e exclusivul, obi supleba, ar da guerhu, iar atât cum da, da, sunt ca ce e spirul, e alma teba, adic neva, am duat bol, ho, im taro, e de unis municipaluri, canuitare bis programa, transportis canuitare bis programa. Am avut să fiu într-un și autobuzebis, și este doar să ți se vei rogur testul și da, îți vor iată, stai cu smetel să arăt cum da, arga ce de vlada sau am avut, și se vikne. Baho, Erevan și sau am avut picrop trom, pirul și albat, focus ikne, ba CNG autobuzebze, magram tlia na tam speros ganuitare, ba aremi martuli electrotehnica. Ce nu copie vă dați sadrat ori sami cu listin basul de lume, ca de colaj de digamul pe la autobuse bisperoși, otriteli al ceatare bulă, la ceatare de ha a pilulat, ori asta sos de samțos, otriteli ani pauze și index, ați scutat sos de aerțe, meti scoda sau compania, e hotar mă drenilda, și el va ieși ca să luăm gamul pe nazer, o lotus garnisă, zruba sau mă lot rende, bide sau mă lomi martule. Manis tuis, romeli, ți-am gamul pe nazer, te tim tauri monatile, e hoda manis lomis realizali, e hșidat ismodar, o de sahali autobusi, e de buda, e hohila, e romosat, sunt hoia de tainte. Tăcere nedă, îi gulis cum vedeau, axale autobusii sadrat, ceașe bătălmo e băște, îi cneva o peire bătico. Ac direct de accenti rat cum da, iroga câte bolii electrotehnica ze. Man să am de nime modeli electronic martule bit. Man Line City ATM, atmetrian ma autobusma mi iro sustainable bus award doriet a sos da o trisciudo. Nu itule baromaris sa cala cotipis transportii sau câte som de gradi energomohmare bishcone autobusii. Da este alianish nolovani Aghiare bari, manistui, simte roi sari compacturi autobusi, nu sa ti ghive, raude nu bisa da mie ne bisca da pana se ulira stormet metrian autobus ho. Da, ce ni gegme bit sa oma vot, ukaf și deba electro autobuse, ce nu api electro demo autobusi mi vata da trogurt, edemnis municipalități, na tkom da ak mola pare kebe bise tabze ari ukola peri, șem dugom și tpili și tu api electrom, sa stele tabze gamut sa dute seti autobuse bida, mere ukaf nahot akedan, mohvare bidan gamut dinare, na tkom da pirvod rikși economiul bida. În plus, evident, rast electrotehnica s-a gata a căsia tips. Ramdenat ce uzi electrom mowar, gote să mori ubnișnolovane si calakis motxonepsta, gau xadot bonge bieni rogorc mosakhle obistvis, aseve operator obistvis da, ratkonda aseve manistvis, kho. Am autobusebs, rogorc tkvi, aks zalian bevri plusi, magram qualaze mishnolovani aris is rom, sari momavlis autobusi, kho. Germaniashi gatvlebi ketseba imaze ro 2030 tslistvis 50% minimum sa autobuso parcă bisericos electronului, manis gatvlari rom 2025 cels qoveli meure gaqiduli autobusi ipos electro, kholo 2030 წლისთვის უკვე 90% მანის ავტობუსების მოდიოდეს ელექტროიმართულებაზე. ამიტომ ჩვენი საომავლო გეგმები აქაც და ნებისმიერ სხვა მიმართულების ალგორითმებს, რა თქმა უნდა, დაკავშირებული იქნება ელექტროტექნიკასთან. სიურპრიზებით დარწმუნებული ვარ, წამოგვეწევა. Მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ბექა ბერიძე, TGT Track & Bus-ის დირექტორი ხტუნობდა საქმიანი დილას პირდაპირ.